საღამომშვიდობისა ტელეკომპანია დიას ეთერში, თქვენ თავისუფალ სივრცეს უყურებთ, მე ამ გადაცემის წამყვანი გიორგი ოგანესიანი ვარ. მოგეხსენებათ 2-დან 15 ივლისის ჩათვლით გორი და თბილისი ევროპის 19 წლამდელთა ფეხბურთის ჩემპიონატს უმასპინძლებს. ჩვენ ცხადი ამ თემას გვერდს ვერ ავუვლიდით, შესაბამისად იმ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებზე კიდევ ერთხელ ვისაუბრებთ, რომელიც ქალაქში ინტენსიურად მიმდინარეობს. შესაბამისად ჩვენ შიდა ქართლის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი ყველასათვის კარგად ნაცნობი ბატონი გიარევაძიშვილი მოუწიოთ დღეს სასაუბროდ. ვფიქრობ საინტერესო საუბარი გველის წინ, ყველა იმ აქტუალურ თემაზე ვისაუბრებთ, რომელიც დღეს გორში დგას. აგრეთვე შევეხებით უშუალოდ გასამართ ჩემპიონატს და სამომავლო გეგმებზეც ვისაუბრებთ. ბატონო გია, დიდი მადლობა მომბრძანებისთვის. როგორც გადაცემის დასაწყისში აღვნიშნე, 2-დან 15 ივლისის ჩათვლით გორსა და თბილისში ევროპის 19 წლამდელთა ჩემპიონატი გამართება. აი ამ ჩემპიონატზე ვისაუბროთ, რამდენად დიდი მოვლენაა, თქვენ წლებია საფეხბურთო სამყაროში ხართ ჩართული, რამდენად დიდი მოვლენაა ეს მთლიანად ქალაქისთვის და ქვეყნისთვის. მოგესალმებით ბატონო გიორგი, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს. ნამდვილად დიდი საჩუქარი გაუკეთა საქართველოს ფეხბურთის ფედერაციამ გორს, მთლიანად რეგიონს, შიდა ქართლს. 2-დან 15-ის ჩათვლით, 15 რიცხვის ჩათვლით გორში ევროპის ჩემპიონატი იწყება 19 წლამდელი ასაკისა და სისტემატიური ინტენსიური მუშაობა მიმდინარეობს, რეაბილიტაცია მიმდინარეობს სტადიონისა, კეთილმოწყობა